BMG კომპანიებს მათ რიგებში შესაძლოა უცხოელი გიდის გაწევრიანება აეგრძალოთ გიდების ასოციაციის ხელმძღვანელის განცხადების შესახებ რამდენიმე წამში. წლის მეორე კვარტლის მონაცემებით კომპანია Facebook-ის ღირებულება 130 მილიარდი დოლარით შემცირდა შემოსავლების მაჩვენებლით ორშაბათის გადაცემაში. ფრანგი მსახიობი ბრიჯიტ ბარდო ელისეის სასახლეში საფრანგეთის პირველ ლედის ბრიჯიტ მაკრონსა და პრეზიდენტ ემანუელ მაკრონს შეხვდა. კრისტინას საინტერესო ახირებით გავხსნათ ნარატივი დღეს და 9 აგვისტოში დასვენების დაგეგმარებისთვის განსახილველი საკითხების ჩამონათვალში უცნაური სურვილების ერთ საკურორტო ზონაში მოქცევის ამბის თხრობა დადგა ყურადღების ცენტრში. ქალებისთვის განკუთვნილი მსოფლიოში პირველი კურორტი მყუდრო კუნძულ სუპერშიზე მდებარეობს, სადაც კლიენტებს საუკეთესო მომსახურებასა და გართობას თავაზობენ. ფიტნეს, იოგას, კულინარიასა და ჯანსაღი კვების კურსებს, მედიტაციას, ასევე სპას. კურორტის მასპინძელსა და იდეის ავტორს მიაჩნია, რომ დასვენებისას კაცების კამპანია ქალებს აიძულებს იფიქრონ გარეგნობაზე, რაც მათ ხელს უშლის მოდუნებაში. ამიტომაც ახალ კურორტზე კაცები მომსახურების სფეროშიც კი არ ჭაჭანებენ. გერმანელმა ბიზნესმენმა კრისტინა როტმა კუნძული წელიწად ნახევრის წინ შეიძინა. იგი აქ შემთხვევით მოხვდა დასასვენებლად და აქაურობა გაგიჟებით შეუყვარდა. კრისტინას საქმრო მეზობელი კუნძულის მფლობელია, მაგრამ მას ამ კურორტზე ჩამოსვლის უფლება არ აქვს. აქ მხოლოდ ქალებს იღებენ. კუნძულის კეთილმოსაწყობად კრისტინა მილიონები დახარჯა, გრუნტი, ასევე ლაპლანდიიდან მოიტანა, აშენა ავტონომიური ელექტროქსელი და წყალგაყვანილობა. კუნძულზე აბსოლუტურად ყველაფერი ქალის ხელითაა შექმნილი, სხვათა შორის კაცები მუშებს შორისაც კი არ არიან. კუნძულზე 4 სახლია, რომელიც 4 სტიქიას განასახიერებს. ამ სახლებში გატარებული ერთი ღამე 600 евро ღირს, ყველა სტუმარი თავად კრისტინას შერჩევას გადის, სხვათა შორის გარდა გადახდისა, აქ მოსახვედრად სკაიპით კრისტინასთან გასაუბრება აუცილებელი. თავად ფინეთში ამ უკაცო სამოთხეს რამდენადმე ალმაცერად უყურებენ. ჰელსინკი ევროპული ფემინიზმის დედაქალაქია, ვიცით, აქ ქალებმა საარჩევნო ხმას ხვებზე ადრე მოიპოვეს. პარლამენტში ქალი დეპუტატების რაოდენობა კი დღეს თითქმის ნახევარია. ამიტომაც თანასწორობის იდეის მედროშე ქვეყანაში მსგავსი ელიტური დახურული კლუბი ცოტა არ იყოს კონტექსტიდანაა ამოვარდნილი. სანამ სუპერში საკუთარი თვალით გვინახავს და ღირებულებებით შეგვიგრძნია, დღევანდელი გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი. ვნახოთ დილომშვიდობის. ქალების ნარატივის ზაფხულის ბოლო სამუშაო კვირა და ორშაბათის ამბის თხრობის ავტორები. ქეთო გიორგობიანი, კაშკაშის დამფუძნებელი და დალი ჩიტალაძე, მოდის ექსპერტი, სტუმრად გემოვნებიანი ნარატივით. ეს ქალების ნარატივია, გვანცა ვაღიძესთან ერთად. პენსიონერი ქალების რაოდენობა კაცებს ორჯერ და მეტად აჭარბებს. სოციალური მომსახურების სააგენტოს მონაცემებით ქვეყანაში სულ 587,687 პენსიონერი ქალია, მაშინ როცა კაცების რაოდენობა სულ 214,486-ია. სხვაობა 310,201 ადამიანს შეადგენს. ყველაზე მეტი პენსიონერი ასაკობრივი ჭრილის მიხედვით 65-69 წლისაა, 203,000, შემდგომ მოდის 60-64 წლის ასაკობრივი ჯგუფი 143,000. ყველაზე ნაკლები პენსიონერი კი 90 წლიდან და ზემოთ ფიქსირდება სულ 9,651 ადამიანი, რომელთა შორისაც ქალების რაოდენობა თითქმის 3-ჯერ აჭარბებს კაცებს. შესაბამისად 7,713 და 1,928 პენსიონერი. ქართულ კომპანიებს მათ რიგებში შესაძლოა უცხოელი გიდის გაწევრიანება აეგრძალოთ, როგორც გადაცემის საწყისში აღვნიშნეთ, გიდების ასოციაციის ხელმძღვანელის ქეთევან მელაძის თქმით, სამომავლოდ ასოციაცია ეცდება, რომ ქართულმა კომპანიებმა უცხოელების რეგისტრაცია არ დაუშვან. მელაძის განცხადებით, ირანელი გიდი იმიტომ არის საქართველოში, რომ ის რომელიღაც ასოციაციამ გააერთიანა თავის ასოციაციაში, მისცა იმის უფლება, რომ გიდობის საქმიანობა აწარმოოს. მას აქვს ბეიჯი და ამაზე პასუხს არავინ სთხოვს. ჩვენი ასოციაცია ამის წინააღმდეგია, ამ შემთხვევაში გარკვეულ ზომებსაც მივიღებთ, რომ არ მოხდეს სხვა ქვეყნის გიდების გაერთიანება საქართველოში, მოქმედ რომელიმე ასოციაციაში. თუ როგორ და რა მეთოდებით მოხდება ეს, შემოდგომაზე ვიმსჯელებთ, როგორც გიდების ასოციაციაში, ასევე სხვა ორგანიზაციებთან ერთად. ასე თუ ავირიდებთ თავიდან ნაწილობრივ იმ პრობლემას, რომელსაც ზოგიერთი უცხოელი გიდი ქვეყნის ისტორიის დამახინჯებით ქმნის, აცხადებს ქეთევან მელაძე. კახეთის გზატკეცილზე აპარატის ყავის პირველი
საწარმო ოქტომბერში გაიხსნება. ამის შესახებ კომპანია კაფსულოს ხელმძღვანელმა ბეჟან გურგენიძემ განაცხადა. მისივე ინფორმაციით, პირველ ეტაპზე საწარმოში მინიმუმ 40 ადამიანი დასაქმდება, მოგვიანებით კი მათი რაოდენობა 70-მდე გაიზრდება. როგორც ბეჟან გურგენიძე აცხადებს, პროექტს ორი ქართველი ინვესტორი ყავს, ამასთან ყავის საწარმოს მშენებლობაზე ჯამში 25 მილიონი ლარის ინვესტიცია უკვე განხორციელებულია, თუმცა ბეჟან გურგენიძის თქმით, გარკვეული აპარატურის შეძენა და მონტაჟი ისევ მიმდინარეობს, ამიტომ სავარაუდოდ თანხის რაოდენობა გაიზრდება. კომპანია ნედლეულს აფრიკიდან, ასევე ცენტრალურ და სამხრეთ ამერიკიდან შემოიტანს. ამასობაში სახელმწიფო პროგრამის აწარმოე საქართველოში მიკრომეწარმეების ხელშეწყობის კომპონენტი სავარაუდოდ წელს განახდება, როგორც BMG-ის სააგენტო საწარმოე საქართველოში ხელმძღვანელმა მიხეილ ხიდურელმა განუცხადა, თუ აქამდე პროგრამა დამწყები მიკრომეწარმეებისთვის 5,000-დან 15,000 ლარამდე გრანტებს ითვალისწინებდა, განახლებული პირობებით ბენეფიციარი მხოლოდ 20,000 ლარიან დაფინანსებას მიიღებს, 20%-იანი თანამონაწილეობის ვალდებულება კი ისევ ძალაში დარჩება. გარდა ამისა, აწარმოე საქართველოში ხელმძღვანელის ინფორმაციით, პროგრამა უკვე დაწყებული მცირე ბიზნესის განვითარების მსურველთა ინტერესებსაც გაითვალისწინებს და მათ სახელმწიფო 20,000 ლარით 50%-იანი თანამონაწილეობის შემთხვევაში დააფინანსებს. მოკლედ, მეწარმე ქალები უნდა გააქტიურდნენ და ამ შესაძლებლობებით ისარგებლონ. ცხადია და ჩვენ არ გამოგრჩება ნარატივის არეალით ეს მნიშვნელოვანი საკითხი. ჩეკინ ჯორჯიას მხარდაჭერით 20-26 აგვისტოს ანაკლიაში დაგეგმილი ფესტივალი Waves დღიურ ლაინაპსა და ბილეთებს აანონსებს, როგორც Interpress News ფესტივალის ორგანიზატორებმა აცნობეს, ამ ეტაპზე საფესტივალო მულტიპასის ღირებულება 150 ლარი გახლავთ, დღიური ბილეთების შეძენა კი 60 ლარად არის შესაძლებელი საიტზე Waves G-ზე. მათივე ინფორმაციით, მულტიპასის ფასის ზრდასთან ერთად გაიზრდება დღიური ბილეთების ღირებულება 23 აგვისტოს მსმენელები ხუან ატკინს, ჰენრიკ შვარცს, დომინიკ უილბერგს, ხოლო 24 აგვისტოს ტრიქს ბენკლოქსა და მარსელ დეტმანს მოусმენენ. 25 აგვისტოს მსმენელის წინაშე სოლომუნი, ხოლო 26 აგვისტოს დაი ედვორდი წარდგებიან და რა თქმა უნდა ჩვენ ეს ინფორმაცია უნდა გქონდეს და აგვისტოს არაჩვეულებრივი თვის დასვენებისთვის უნდა მოვემზადოთ. რადიო თავისუფლების ქართული ბიუროსთვის მიცემულ ვრცელ ინტერვიუში ბალენსიაგას კრეატიულმა დირექტორმა და ვეთმენცის დამფუძნებელმა დემნა გვასალიამ საქართველოსადმი მიძღვნილ კოლექციაზე ისაუბრა. ჟურნალისტის კითხვაზე ადევნებს თუ არა თვალს საქართველოს ამბებს, რომლებიც მის კოლექციაში აისახა, დიზაინერმა უპასუხა, რომ ამ კოლექციაზე მუშაობის დაწყების წინ ქართული ტელევიზიების ყურება დაიწყო. ასევე ჟურნალისტის კითხვაზე აქცია თუ არა მან ბავშვობის კომერციად შემდეგნაირად უპასუხა. საინტერესოა იმის მოსმენა, რომ ზოგი ასეთ ინტერპრეტაციას აძლევს, თუმცა ჩემთვის ეს ნამდვილად არ ყოფილა ტრავმული წარსულის კომერციალიზაცია. სინამდვილეში ეს იყო პირველი შემთხვევა, რაც მახსენდება, როდესაც ჩემს ძლო მეთქვა, მე ამ ქვეყნიდან ვარ, ეს ჩემი წარსულია, ეს ასე მოხდა. ეს არ ყოფილა ყვავილებიანი და პეპლებიანი ბავშვობა, ბედნიერი ბავშვობა, აცხადებს გვასალიამ. პირველი ის ქართულმა დიზაინერმა დემნა გვასალიამ, რომელიც ფრანგული მოდის სახლის ბალენსიაგას და კომპანია ვეთმენცის ხელმძღვანელია, ვიცით, 2019 წლის გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია წარადგინა, რომელიც საქართველოს მიუძღვნა ვეთმენცმა აპლიკაციად შექმნა, რომელიც ტანსაცმელზე განთავსებული კოდების დასკანერების შემდეგ მომხმარებელს ვიკიპედიის შესაბამის გვერდზე გადაიყვანს, სადაც მათ შესაძლებლობა ექნებათ გაეცნონ აფხაზეთისა და საქართველოს ომის ისტორია. ჩვენ არაერთხელ გაგვივლია ეს საკითხი ქალების ნარატივის არეალშიც. და დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეა დამთვალიერებელს ხელოვნების ნიმუშებთან ვირტუალური ინტეგრაციის აპლიკაციას არეალის თავაზობს. აპლიკაციაში შეტანილია ეროვნულ გალერეაში გამოფენილი ნიკო ფიროსმანიშვილის, დავით კაკაბაძისა და ლადო გუდიაშვილის 50-მდე ნამუშევრის ტექსტური და აუდიო ინფორმაცია. ეროვნულ გალერეაში არსებული პლანშეტების საშუალებით აპლიკაციის გამოყენება ნებისმიერ დამთვალიერებლისთვისაა შესაძლებელი. აპლიკაცია შეიქმნა ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტისა და საქართველოს ეროვნული მუზეუმის თანამშრომლობის ფარგლებში. აპლიკაციის გამოყენება შესაძლებელია ქართულ, ინგლისურ და რუსულ ენებზე. აუდიო გიდის საფასური კი 10 ლარი გახლავთ. გვაქვს სამომწურავი ინფორმაცია, ცხადია. კაშკაში გველი სტუდიაში რამდენიმე წამში საინტერესო ბრენდ ისტორიით დაველოდოთ სტუმარს. კრისტინ ლაგარდი, რომელიც მეხუთე პოზიციაზეა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე გავლენიან ქალთა სიაში, 2011 წელს დაინიშნა საერთაშორისო სავალუტო ფონდის გენერალურ დირექტორად. წარმოშობით ფრანგი კრისტინ ლაგარდი არა მხოლოდ მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ლიდერია, არამედ იგი განსაკუთრებული მისაბაძი მაგალითია, როგორც უკვე შემდგარი, ასევე მომავალი ლიდერებისთვის. მართალია ლაგარდის კარიერა ერთნაირი წარმატებით ვითარდებოდა კერძო და სახელმწიფო სექტორში, მაგრამ მის მიერ დაკავებული თანამდებობები ყოველთვის სტრესსა და დიდ წნეხთან იყო დაკავშირებული. კრისტინ ლაგარდი პირველი ქალია, რომელიც სათავეში ჩაუდგა 188 წევრ ქვეყნისგან შემდგარ ფინანსურ ორგანიზაციას. ასევე ის იყო საფრანგეთის ფინანსთა მინისტრი, სოფლის მეურნეობის
საქმეების მინისტრი და პირველი ქალი საერთაშორისო იურიდიული ფირმა Baker and McKenzie's 1999-2004 წლებში. 2004 წელს ლაგარდი გლობალური სტრატეგიული კომიტეტის პრეზიდენტი გახდა. მთელი თავისი კარიერის მანძილზე ლაგარდი ქალთა უფლებების დაუღალავი დამცველი იყო. კრისტიან ლაგარდი 2016 წელს ხელმეორედ აირჩიეს 5 წლის ვადით, როგორც საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელი. გოლდა მაბოვიჩი მეიერი პირველი ქალი პრემიერ-მინისტრია, რომელმაც ეს ტიტული მიიღო. დაიბადა კიევში, მოიშე იცხოვკისა და ბლუმა მაბოვიჩების ოჯახში. 1906 წელს ოჯახთან ერთად ემიგრაციაში უისკონსინში გადავიდა. დაამთავრა პედაგოგიური კოლეჯი და ასწავლიდა საშუალო სკოლებში. 1915 წელს შევიდა მემარცხენე სიონისტთა ორგანიზაცია პოალეიციონში. 1921 წელს გოლდა მეიერი პალესტინაში გადავიდა მეუღლესთან მორის მეიერთან ერთად. 1956 წელს დევიდ ბენ-გურიონის თხოვნით გვარი მაბოვიჩი მეიერით შეიცვალა. 1924 წელს მეიერი საცხოვრებლად თელ-ავივში გადავიდა. ამ პერიოდში მუშაობდა სხვადასხვა თანამდებობებზე, პროფკავშირებში და სამთავრობო ორგანიზაციებში. 1959 წელს შრომის, ხოლო 1956 წელს საგარეო საქმეთა მინისტრი გახდა. გოლდამ ისრაელის პრემიერ-მინისტრის პოსტი ლევი ეშკოლის გარდაცვალების შემდეგ დაიკავა. გოლდა გახლდათ იმ 37 ადამიანის შორის ერთ-ერთი, რომელმაც ხელი მოაწერა ისრაელის სახელმწიფოს დამოუკიდებლობის დეკლარაციას. მათ შორის 35 მამაკაცი და მხოლოდ 2 ქალი იყო. თავად გოლდა მეიერი და რახენ კოენ-კაგანი. გოლდას პრემიერობის დროს გერმანიაში 1972 წლის მიუნხენის ოლიმპიადაზე შავმა სექტემბერმა ტერაქტი მოაწყო. პრემიერმა გოლდა მეიერმა და თავდაცვის მინისტრმა მოშე დაიანმა სთხოვეს გერმანიის ხელისუფლებას, რომ საკუთარი ძალებით გამოიხსნიდნენ მძევლებს და ტერორისტებთან მოლაპარაკებას აწარმოებდნენ, რაზეც უარი მიიღეს. საბოლოოდ 1973 წელს ეს უთანხმოებები განკითხვის დღის ომის წარუმატებლობის მიზეზი გახდა. გოლდა მეიერმა ლიდერობა იცხაკ რაბინს გადასცა. 1975 წელს მეიერმა ავტობიოგრაფია დაწერა სახელით ჩემი ცხოვრება. 1982 წელს მასზე გადაიღეს მხატვრული ფილმი ქალი, რომელსაც გოლდა ერქვა. ნატურალური კოსმეტიკური ბრენდი, რომელიც საქართველოში მზადდება და პროდუქცია, რომლის ღირებულებებს მის დამფუძნებელთან ერთად შევისწავლით, ქეთო გიორგობიანი, კაშკაშის დამფუძნებელი, სტუმრად ბიზნესის შექმნის ამბის თხრობით. უღრმესი მადლობა, ქეთო, მობრძანებისთვის პირველ რიგში, ნამდვილად ვკაშკაშებთ ერთად, გადმოგვედო ეს არაჩვეულებრივი ენერგეტიკა, ღიმილის თეორია, რომელიც ყოველთვის მნიშვნელოვანია და ჩვენ გვწამს, რომ მზე ყოველ ჩვენგანში ცოცხლობს და ყოველთვის, როდესაც შინაგანის სხივი გვაკაშკაშებს, ჩვენ ქმნით შვენიერებას. ეს სლოგანი აუცილებლად უნდა აღმენიშნათ, თქვენი ბრენდის სლოგანი, რომელიც ვრცელია და რომელიც ძალიან ბევრ სიხარულს და სიყვარულს მოიცავს. რამდენი ხანია რაც ლაბორატორია დააარსეთ და დაინტერესდით კოსმეტიკის წარმოებით? უფრო ადრე დავინტერესდი, ვიდრე დავაარსე ლაბორატორია. რამდენიმე წლის წინ, როდესაც ჩემმა მეუღლემ მაჩუკა ეთერზეთების კოლექცია პატარა და დავიწყე სახლში ჩემით მაიმუნობა უბრალოდ რაღაცაების. მაგრამ ამას ძალიან უცნაურად დაემთხვა ერთი რაღაც, სრულიად შემთხვევით ამ დროს, მაშინ არაფერზე არ ვფიქრობდი სერიოზულად. შემთხვევით ვიპოვე ჩემი დიდი ბებიის რვეულები. რომელიც იყო სავსე რეცეპტებით. და რო ჩავეძიე ამ ყველაფერს, აღმოჩნდა რომ ჩემი დიდი ბებია იყო ძალიან ცნობილი თავისი კოსმეტიკური ფორმულებით. და გადავწყვიტე რომ დამეტესტა ეს ყველაფერი და რომ დავტესტე, ისეთი საოცრება გამომივიდა, რომ სწორედ მაშინ შეიქმნა იდეა. ეს აღმოჩნდა გენეტიკური, ხო, ქეთო? თუმცა თქვენ ამის შესახებ მანამდე არ იცოდით და ესე ბუნებრივი კანონის მიხედვით სრულიად უწყინარი საჩუქრის შემდეგ აღმოჩნდა, რომ კარგი ბრენდის დამფუძნებელი გახდით. ვინ იყო დატესტვის იარაღი? მართალი რომ გითხრათ, ეს ყველაფერი წლების წინ უკვე დატესტილი იყო ჩემი დიდი ბებიის მანის მიერ, თუმცა რა თქმა უნდა, ჩემგან კიდევ საჭიროებდა. პირველ რიგში ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მოხდა ჩემ საკუთარ თავზე, მაგრამ მე როდესაც უკვე ჩავეძიე გარკვეულ რეგულაციებს მსოფლიოში, რაც მოქმედებს, აღმოჩნდა რომ მცირე მოდიფიკაციას ეს ფორმულები საჭიროებდა. თუნდაც იმიტომ, რომ მაშინ ინგრედიენტები რაც იყო პოპულარული, იყო ცხოველური შემცველობის და დღეს ეს ყველაფერი მსოფლიოში ნაკლებად აქტუალურია, მეტიც იკრძალება. ამის გამო ჩავაბარე საერთაშორისო ბრიტანულ სკოლაში, რომ მესწავლა უკვე ეს ყველაფერი პროფესიონალურად და შესაბამისად მოხდა მე ამ ფორმულების მოდიფიკაცია. ძალიან
მნიშვნელოვანია, თუმცა თქვენი პირველადი პროფესია უკავშირდება კომუნიკაციებს. მე დარწმუნებული ვარ, ამ სამუშაო ლოკაციაზე ცხადია გეხმარებათ თქვენი პირველადი პროფესია, მაგრამ ათავსებთ ალბათ, ხომ? ჯერჯერობით როგორც ვიცი, აქტიური მმართველობით მუშაობთ სწორედ კომუნიკაციებშიც. სხვა კომპანიაში შეთავსების დროის მენეჯმენტის დალაგება როგორ ხდება თქვენთვის? რა თქმა უნდა, როდესაც მუშაობ, პირველ რიგში ის გამოყოფილი დრო, რაც აქვს სამსახურს, ამას შენ ვერაფერს ვერ უზავ და ეს ხელშეუხებელია, მაგრამ არსებობს კიდევ თავისუფალი დრო, რომელიც ბავშვსა და კაშკაშს შორის ნაწილდება, ესე თუმცა ლაბორატორია სკრუპულოზურ მუშაობას მოითხოვს. მე ვფიქრობ, რომ შრომატევადია. ღამეების თენებასაც კი. იმიტომ გამიჩნდა ეს კითხვა. კარგი, რა სახის პროდუქცია გვხდება და როგორი ტემპებით ვითარდება ბიზნესი? ამ ეტაპზე ბაზარზე შემოვედით 4 პროდუქტით, რომელიც არის ერთი ხაზის, ხაზს დავარქვით მანის, სწორედ ჩემი დიდიბების პატივსაცემად. ეს ხაზი მოიცავს 4 პროდუქტს, როგორც გითხარით, დღის კრემი, ღამის კრემი, თვალის ბალმი და ტუჩის ბალმი. ეს მთლიანი ხაზი დამზადებულია ყურძნის ზეთის ბაზაზე, ორგანული ყურძნის ზეთის, რომელსაც ეს ერთ-ერთი ის იშვიათი სახეობაა ზეთის, რომელიც კარგია როგორც ცხიმიანი, ასევე მშრალი კანისთვის. ამიტომაც გადავწყვეტეთ, რომ შედარებით რაღაცა უნივერსალური. რამდენი ხანია რაც ბრენდი შექმნით ხეთო? ბრენდი შევქმნით დაახლოებით 1 წლის წინ, შეიძლება ცოტა მეტი, მაგრამ და როგორ შეაფასებთ განვითარების ეტაპებს? მოდით ასე ვთქვათ, პირველ ეტაპზე ვართ ჩვენ ახლა მაინც განვითარების, ბაზარზე რო შემოვედით ეს უკვე ძალიან დიდი წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგრამ ამას უნდა მოყვეს ძალიან აქტიური ფაზა განვითარების, ბაზარზე გაფართოების, ჯერ საქართველოსი და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის საერთაშორისო ბაზარზე გასვლა და იქ როგორც ქართული ბრენდი თავის დამკვიდრება. ექსპორტზე დატანის შემთხვევაში რა იქნება თქვენი კონკურენტული უპირატესობა? მე მაინც ვფიქრობ, რომ აი ეს ისტორია, რასაც ეს ბრენდი ატარებს, არის ძალიან მნიშვნელოვანი, პლუს ის ხარისხი და ის ორგანული ინგრედიენტები, მე ძალიან ვცდილობ და სამომავლოდაც მინდა ეს ხაზი დავიცვა, რატო ავირჩიეთ ყურძნის ზეთი. რა თქმა უნდა, კაცრავად ყურძნის ზეთი თავისთავად ძალიან კარგია თავისი თვისებებით, მაგრამ ბევრი სხვა ზეთიც არსებობს კარგი თვისებებით. მე მაინც ვფიქრობ, რომ ვაზი ყურძენი საქართველოს ასე შემდეგ სამომავლოდ ალბათ უცხოურ ბაზარზეც მსგავსი პოზიციონირება შეიძლება გამოყვანოს. ცხადია, ღვინო ძალიან პოპულარულია ჩვენი ღვინის პროდუქციაც გამოუშვათ სამომავლოდ. აი რა კარგი ანონსი დატოვა ქეთომ ქალების ნარატივში, რომელსაც ჩვენ შემდეგ უკვე შედეგის მიხედვით მოვიკითხავთ. ასეთი რამ ხშირად ხდება ქალების ნარატივში. სხვათა შორის ძალიან გამახარა თქვენმა სამომავლო გეგმა. როგორ ხდება უკვე რეალიზება ჯერჯერობით საქართველოში, როგორც თქვით, განვითარების პირველ ეტაპზე ხართ და როგორც ვიცი, ასევე ძალიან პოპულარულია უკვე თქვენი ბრენდი და ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს. როგორ ხდება რეალიზება? დღეს ჩვენ გვაქვს ჩვენი ვებგვერდი www.kashkash.me, სადაც შეუძლია ყველას რომ გაეცნოს პირველ რიგში ამ პროდუქციას, დეტალური აღწერა წაიკითხოს, შემადგენლობა, ასე შემდეგ და იქიდანვე გამოიწეროს საქართველოს მასშტაბით ნებისმიერ ადგილზე მიტანით. ნელ-ნელა ვფიქრობთ, რომ დავამატებთ სხვა გაყიდვების არხებსაც, თუმცა ჯერჯერობით ონლაინ გამოწერა არის ის ერთადერთი საშუალება, საიდანაც შეუძლია მომხმარებელს მიიღოს Kashkash. ექსპორტის გეგმებიც აღნიშნეთ, თუ დაიწყეთ უკვე მოლაპარაკება რომელიმე ქვეყანაზე? მოლაპარაკებამდე დავიწყეთ იმ რეგულაციების გარკვევა, რომლებიც ჩვენ უნდა გავიაროთ იმისთვის, რომ ევროპის ბაზარზე შევიდეთ. პირველი მოთელვითი სამუშაო უკვე გაკეთებულია, თუმცა ეს არის ძალიან გრძელვადიანი პროცესი, რომელსაც ჩვენ ეტაპობრივად აუცილებლად მივყვებით. ჩვენც მოყვებით ეტაპობრივად, ცხადია, ქეთო და ნებისმიერი წარმატება გაგვახარებს თქვენი ბრენდის, თავად თუ იყენებთ აქტიურად თქვენს პროდუქციას? აქტიურად არა, ერთადერთი პროდუქცია თავის მოფლის, რომელსაც მე ვიყენებ, რა თქმა უნდა. დიახ და რომელია ეს ერთადერთი პროდუქცია? ყველა, ანუ ერთადერთი კოსმეტიკური ხაზია, რომელსაც მე ვიყენებ. ხოლმე კოსმეტიკურ ხაზს იყენებთ? აგერ უკვე 1 წელია და იმიტომ გამოიყენებთ ასე არაჩვეულებრივად? მეტი, იმიტომ რომ რეალურად მე ხო ჯერ თავიდან მე თვითონ ვტესტავდი ამ ყველაფერს, ამიტომ წელიწადზე მეტია. და ბებიას ენერგეტიკაც გეხმარებათ ცხადია. სავარაუდოდ, სადღაც დამსტერს. კარგი, სახის კანის მოვლის ძირითადი რჩევები გვითხარი მაშინ ზაფხულისთვის.
ზაფხულისთვის პირველ რიგში მოდით ესე ვთქვათ, ჩვენი ფილოსოფია თქვენ თავიდან ვერითიც დაიწყეთ რა არის, რომ არსებობს შინაგანი სხივი, რომელიც გაკაშკაშებს. შენ შეგიძლია წაისვა ყველაფერი, მაგრამ თუ შიგნიდან არ ხარ კაშკაშა, ძალიან რთულია გარედან ამ რაღაცა. აი, როგორ უნდა გამოვიწვიოთ ეს შინაგანი კაშკაში, კეცა? ალბათ პირველ რიგში დადებითი ემოციები. კი ბატონო. ცოტა შორიდან დავიწყე. აუცილებელია ეს კეთახები. მეორე ძალიან მნიშვნელოვანია, მით უმეტეს საფხულში დავლიოთ ბევრი სითხე, კონკრეტულად წყალი. და შემდეგ უკვე გადავიდეთ იმ გარეგნულ დამხმარე საშუალებებზე, რაც არის კოსმეტიკური თავისმეულის საშუალებები. ჯერ შინაგანად ჯანსაღი ცხოვრების წესი უნდა დავიცოთ და ეს აისახება უკვე ჩვენს ვიზუალს. ძალიან რთულია, რა თქმა უნდა, ახლა ჩვენს პირობებში და ტემპში ამ ცხოვრების, რომ დავიცვათ ჯანსაღი ცხოვრების წესი, მაგრამ წყალი არის ის მინიმალური, რაც ზაფხულში ალბათ ყველას გვჭირდება. ალბათ აუცილებელია, რომ დატენიანებული გქონდეს მუდმივად კანი, კანის ტიპიდან გამომდინარე, ეს უკვე ძალიან შორს წაგვიყვანს ეს საუბარი. ამიტომ მე ვიტყოდი, კარგად გამოდინა. თქვენ პირად მაგალითზე საუბრობთ ახლა, ეს არის მნიშვნელოვანი, ჩვენ სახეზე გვაქვს პირად მაგალითი ძალიან გვახარებს. თავიდანვე აღნიშნეთ, რომ არაჩვეულებრივად გამოიყურებით და საომავლო გეგმები გარდა ექსპორტისა და გარდა ღვინის ბიზნესისა, რას უკავშირდება თქვენი ბრენდის განვითარებისთვის? სამომავლო გეგმები ცოტა გრძელვადიანზე თუ წავალთ, ვიტყოდი, რომ სხვა ხაზებსაც დავამატებთ, ანუ ბაზარზე შემოვედით მცირე ჩამონათვალით სპეციალურად, რომ ჯერ გაგვიცნოს აუდიტორიამ, კი ბატონო. შემდეგ, რა თქმა უნდა, ვეცდებით, რომ უფრო ვიწრო სეგმენტებზე ვიმუშაოთ, ანუ უფრო კონკრეტული მიზანმიმართული კანის ტიპიდან გამომდინარე, ასაკიდან გამომდინარე, ასე შემდეგ. ეხლა ეს მაინც არის შედარებით უნივერსალური ხაზი, რომელიც ერგება, როგორც გითხარით, როგორც ცხიმიან, ისე მშრალ და კომბინირებულ კანს, მაგრამ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო მიზანმიმართული პროდუქცია. ლაბორატორიისთვის დიდი თანხები დაგჭირდათ პირველ ეტაპზე? იცით, ეს ყველაფერი ხდებოდა საკუთარი სახსრებით და ჯერ კიდევ გრძელდება, ამიტომ უფრო დიდი დრო დაჭირდა, ვიდრე შეიძლება და დაჭირვებოდა ერთიანად, რომ რაღაცა კონტრიბუცია თუნდაც თანხობრივი გაგვეკეთებინა. მაგრამ მეორე მხრივ, როგორ გითხრათ, როდესაც აი ესე აშენებ ნელ-ნელა ამ ყველაფერს, მე ბევრად უფრო საყვარელი ხდება შენთვის. კიდევ ერთი შვილი ყავს ქეთოს კაშკაშის სახით, რომელიც კაშკაშებს, რომელიც დღეს გვაკაშკაშებს სტუდიაში და რომელიც გაგვაკაშკაშებს კიდევ სამომავლოდ, ხო? ჩვენ დავიტოვეთ პირობას, რომ ის საინტერესო ანონსი, რომელიც დღეს ქალების ნარატივში დატოვეთ, მალე ასრულდება ღვინის ბიზნესთან დაკავშირებით და ამასაც აუცილებლად მოვიკითხავთ. რაც შეეხება ბრენდის განვითარებას, ეს სწრაფი ტემპით განვითარდება, ასევე დარწმუნებული ვარ ამაში. ქეთო გიორგობიანი, კაშკაშის დამფუძნებელი, სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი. უღმესი მადლობა მას მოგზაურობისთვის, დადებითი ენერგიის დატოვებისთვის სტუდიაში. მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ ბრუნდებით უცხოეთში განვითარებული მოვლენებით და მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად. დაგვალოდეთ. რეკლამის შემდეგ უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში. წლის მეორე კვარტლის მონაცემებით კომპანია Facebook-ის ღირებულება 130 მილიარდი დოლარით შემცირდა. წინა კვარტალში შემოსავლების მაჩვენებელი ბევრად მაღალი იყო, სწორედ ამის გამო ამჟამინდელი შემოსავლები მასთან შედარებით შემცირებულია. ჩვენ სამომავლოდ გეგმავთ გავაძლიეროთ სხვადასხვა აქტივობები და მომხმარებლებს შევთავაზოთ მეტი არჩევანი, რაც ჩვენს ბიუჯეტზე გავლენას იქონიებს, აღნიშნა კომპანიის ფინანსური განყოფილების უფროსმა დეივიდ ვენერმა. გარდა ამისა, მისი თქმით, წლის მეორე ნახევარში შემოსავლებზე გავლენა სავალუტო რყევებმაც იქონია. Facebook-ის განცხადებით, კომპანიის შემოსავლების შემცირება მათთვის მოულოდნელი არ ყოფილა, რადგან მომხმარებლები სარეკლამო მომსახურების ახალ ვერსიას იყენებენ, რომელიც ნაკლებად მომგებიანია. კომპანიამ 2017 წელს ყველაზე მცირე 11%-იანი ზრდა აჩვენა. ამჟამად Facebook-ის საკუთრებაშია ვიცით Instagram-ი და WhatsApp-ი, სამომავლოდ კი ვირტუალურ რეალობაზე დაფუძნებულ პროექტებზეც იგეგმება მუშაობა. ყველასთვის საყვარელი ყავა Starbucks-მა კალიფორნიაში სასამართლო დავა წააგო შტატის ფედერალურმა სასამართლომ მოსარჩელე დაგლას ტროსტეტს დაუკმაყოფილა საჩივარი, რომლის მიხედვითაც კომპანია თანამშრომლებს ზეგანაკვეთურ სამუშაო დროს აუნაზღაურებს. The Guardian-ის ინფორმაციით დაგლას ტროსტეტმა განაცხადა, რომ სურდა Starbucks აენაზღაურებინა ის დრო, რომელსაც დასაქმებული კომპანიაში მაღაზიის დახურის შემდეგ ხარჯავდა. საპასუხოდ Starbucks-ის წარმომადგენლობამ განაცხადა, რომ საუბარი მხოლოდ რამდენიმე წუთზე იყო. მოსამართლეს განცხადებით დამატებითი სამუშაოს ანაზღაურების
დოლარის თანხა დაქირავებული თანამშრომლისთვის მნიშვნელოვანია. Starbucks-ის განცხადებით, კომპანია სასამართლოს გადაწყვეტილებით იმედგაცრუებულია და სავარაუდოდ კიდევ დაველოდებით მოვლენების განვითარებას და არ გამოგრჩება მნიშვნელოვანი. Coca-Cola არა ალკოჰოლურ სასმელზე ფასებს ზრდის მას შემდეგ, რაც ამერიკის პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა მიიღო იმპორტირებულ ალუმინზე 10%-იანი გადასახადის დაწესების გადაწყვეტილება. შედეგად, წარმოებელს ალუმინის სქილების წარმოება უფრო ძვირი უჯდება, ვიდრე მანამდე. კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა მედიასთან განაცხადა, რომ გადაწყვეტილება დამღუპველია, თუმცა აუცილებელი. რამდენით მოიმატებს Coca-Cola-ს ფასი მაღაზიებში, ეს რიტეილზეა დამოკიდებული, აცხადებენ კომპანიაში. CNN Money აღნიშნავს აქვე, რომ ჯერ კიდევ მარტში კომერციულმა მდივანმა ვილბუროსმა აღნიშნა, რომ ალუმინზე დაწესებულ გადასახადს მომხმარებელი ვერ იგრძნობდა. და თემა, რომელიც უკვე გადაცემის საწყისში აღნიშნეთ, ფრანგი მსახიობი ბრიჯიტ ბარდო ელისეის სასახლეში საფრანგეთის პირველი ლედის ბრიჯიტ მაკრონსა და პრეზიდენტ ემანუელ მაკრონს შეხვდა, როგორც ცნობილია, შეხვედრას გაცნობიტი ხასიათიც ჰქონდა, თუმცა მსახიობი და პირველი ლედი ცხოველთა უფლებების დაცვის თემას შეეხდნენ და საერთო გეგმებიც დასახეს. აღსანიშნავია, რომ ბრიჯიტ ბარდო ემანუელ მაკრონსაც შეხვდა, რომელსაც საპრეზიდენტო არჩევნების დროს აკრიტიკებდა და ამბობდა, რომ იმ შემთხვევაში თუ მაკრონი გაიმარჯვებდა, ცხოველები მოკვდებოდნენ. ემანუელ და ბრიჯიტ მაკრონების ვარცხნილობა და მაკიაჟი თვეში 5200 ევრო ჯდება, ესეც აუცილებლად განვიხილოთ. ამის შესახებ ბრიტანული გამოცემა ტელეგრაფი ახალ ანგარიშზე დაყრდნობით წერს. გამოცემა აღნიშნავს, რომ ბრიჯიტ მაკრონს მისი მეუღლის სტილისტი ემსახურება, რომლის ანაზღაურებაც გადასახადებიანად 5000 ევროზე მეტი ჯდება. თუმცა გამოცემა წერს, რომ ამ ანგარიშს ფრანგული პრესის ვნებათა ღელვა არ გამოუწვევია. ამის ნაცვლად ადგილობრივმა მედიამ ყურადღება გაამახვილა იმ ფაქტზე, რომ პირველი ლედის ოფისი 278000 евро ჯდება წელიწადში, რაც ნაკლებია ვიდრე პროგნოზირებული იყო. პრეზიდენტის მიერ კოსმეტიკურ პროცედურებში დახარჯული თანხები შარშანაც მოექცა მედიის ყურადღების ცენტრში გვახსოვს, როდესაც გაირკვა, რომ მაკრონმა მისი პრეზიდენტობის პირველ 3 თვეში 26000 евро დახარჯა კოსმეტიკურ პროცედურებში. ბონი და კლაიდის ვარსკვლავი 77 წლის Faye Dunaway გუჩის ჩანთების ახალი ხაზის სახე გახდა, როგორც ცნობილია, კონტრაქტი ამ ეტაპზე მხოლოდ 1 წლიანია და Dunaway-ს ამ დროის განმავლობაში $3 მილიონ გადაუხდიან. გარდა ამისა, კონტრაქტის მიხედვით მსახიობს მოუწევს სხვადასხვა წვეულებებსა და ცერემონიალებზე სწორედ გუჩის ბრენდის ჩანთებით მივიდეს. არ იქნება უკმაყოფილო დარწმუნებული ვარ ამით. ქუვეითელმა ბლოგერმა სანდოს ალქათანმა არაერთ მნიშვნელოვანი განცხადება გააკეთა კანონმდებლობაში ახალ ჩასწორებებთან დაკავშირებით, რომელთა თანახმადაც დამსაქმებელს შინა მოსამსახურეებად მომუშავე ფილიპინელი ქალებისთვის კვირაში 1 დღით დასვენების დაწესებას ავალდებულებს. ასევე ფილიპინებიდან ჩამოსულ ქალებს მიეცათ უფლება თავიანთი პასპორტი თავად შეინახონ და არა დამსაქმებელმა. ამის საპასუხოდ ალქათანმა თავის ინსტაგრამზე ვიდეო გამოაქვეყნა, რომელშიც ამ ინიციატივას აღშფოთებით ეხმაურება. სოციალური ქსელების მომხმარებლებმა ბლოგერი მწვავედ გააკრიტიკეს, ხოლო უფლებადამცველებმა ორგანიზაციამ Migrante International-მა, რომელიც ფილიპინელ მუშახელს მთელი მსოფლიოს მასშტაბით ეხმარება, ალქათანს მონათმფლობელი უწოდა. ბიუთი ბლოგერს თანამშრომლობაზე უარი უთხრეს კოსმეტიკურმა კომპანიებმა, Max Factor-მა, Arabiam და ასევე Shiseido და ალქათანი საზოგადოებისგან ასეთ რეაქციებს არ ელოდა, აცხადებს ის. მან ახალი სახელდახელო პოსტიც გამოაცხა, სადაც ამბობს, რომ არასდროს უწყენინებია შინა მოსამსახურისთვის. და უცხოეთში განვითარებული მოვლენების შემდეგ მიმზიდველ თემას ვუთმობთ დროს ორშაბათის ნარატივით სტუმრის მოლოდინში რამდენიმე წამი გავა. სინდი შერმანი ჯენიუს გრანტის მფლობელი ამერიკელი ფოტოგრაფი და რეჟისორია, რომელიც საზოგადოებამ მისი კონცეპტუალური პორტრეტებით გაიცნო. დაიბადა 1954 წლის 19 იანვარს ნიუ-ჯერსიში. 1972 წელს ჩააბარა ვიზუალური ხელოვნების დეპარტამენტში ბუფალოს სახელმწიფო კოლეჯში. თუმცა ამ სფეროში ტექნიკური შეზღუდვების გამო შერმანმა ფაკულტეტი შეცვალა და კოლეჯში ფოტოგრაფიის სწავლა შეუდგა. შერმანის კარიერა ასევე დაკავშირებულია მოდასთან. 1983 წელს მოდის დიზაინერ დენი ბენსონთან ერთად მუშაობდა სარეკლამო დიზაინზე. იღებდა ამერიკულ ჟურნალ Harper's Bazaar-ისთვის, ხოლო 1994 წელს წარმოადგინა გაზაფხულის ზაფხულის კოლექცია რეი კავაკუბოსთან ერთად. შერმანი ჩართული იყო ფემინისტურ აქტივობებში, თუმცა არასდროს უწოდებდა საკუთარ თავს ფემინისტს. 2016 წლისთვის გამოფენით ცხოვრების იმიტაცია წარმოაჩინა ქალებზე დამკვიდრებული სტერეოტიპები, რითაც ხაზი გაუსვა თანამედროვე კულტურაში არსებულ გენდერულ როლებს. 2010 წლისთვის შერმანის თითქმის 6 ფუტის სიმაღლის ფოტოილუსტრაცია, რომელზეც თავად მხატვარი იყო გამოსახული, $2.7 მილიონ, ხოლო 2011 წელს მისი usახელო ფოტო ქრისტის აუქციონზე $3.99 მილიონ გაიყიდა. White Walls-ის მიხედვით სინდი შერმანი ყველაზე მდიდარ არტისტებს შორის 35 მილიონი ამერიკული დოლარით მესამე ადგილზეა.
სტილი, რომელიც პიროვნების ხასიათს, გარეგნობას და კრეატივს უსვამს ხაზს, განსაზღვრავს განწყობას და მომართავს წარმატებას საჭიროებისამებრ, თამამად შეგვიძლია ვთქვათ, პროფესიონალი, რომელიც სწორი რჩევებით და დამსახურებული მოტივაციით წლების განმავლობაში აღაფრთოვანებს ნაცნობებს, უამრავ თაყვანისმცემელს, ახლობლებს და მსოფლიო ვარსკვლავებს, მზად არის საინტერესო ამბის თხრობისთვის და ჩვეულად ამშვენებს სტუდიას. დალი ჩიტალაძე, მოდის ექსპერტი ნარატივით ორშაბათს მოგესალმებით. დალი. უღრმესი მადლობა მოგზაურობისთვის და დროის დათმობისთვის. მეც დიდი მადლობა. ძალიან მიყვარს შენი გადაცემა, ვადევნებ თვალყურს. დიდი მადლობა. და ყოველთვის ძალიან საინტერესო ამბებს გვიყვები ქალბატონებს. ძალიან მახარებს თქვენი შეფასება, ეს ძალიან მნიშვნელოვანი мотиваცია აქვე უნდა აღინიშნოს. მე ძალიან ბევრი ინტერვიუ მომისმენია, ცხადია, ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი თქვენ შესახებ, მაგრამ მინდა დავიწყოთ თავიდან პირველადი პროფესიული არჩევანიდან, პირველ რიგში სწორედ დალი ჩიტალაძის პირველადი პროფესიული არჩევანით დავიწყოთ, მუსიკოსი ხართ, ვიცი? კონსერვატორია დავამთავრე, საკომპოზიტოროთან. აი, საკომპოზიტორო, კი ბატონო, და არ განმიხილავს, როგორ მიხვედით ამ პროფესიამდე? იყო თუ არა ვთქვათ ეს გენეტიკური, იყო უბრალოდ სურვილი და შემდეგ აუცილებლად უნდა ვკითხო, როგორ უნდა განვითარებულიყო ეს ცხოვრებისეული ვთქვათ ეტაპები, რომ პირველადი პროფესია შეგენარჩუნებინათ. ხო, არის გენეტიკური, იმიტომ რომ ოჯახში ძალიან კარგად მღერის მამა, დედა გიტარაზე უკრავდა და ნუ ძალიან კარგი მთელი ცხოვრება მღეროდი, მაგრამ აუცილებლად მაინტერესებდა რა მეცვა. ნუ ბავშვობიდან მახსოვს რაღაცის აჩემე ის მინდოდა და ის სანამ ის დედა იმას არ შემიკერავდა და ის არ ჩამაცმევდა, ნუ ამაზე მქონდა ჩვეულებრივი თუმცა ხელოვნებასთან შეთავსებით ხდებოდა ეს. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხელოვნებასთან შეთავსებით ცეკვავდი, მღეროდი, მთელი ბავშვობა ესა და ნუ რომ დადგა არჩევანი სად უნდა გამეგრძელებინა სწავლას, ნუ ეს იყო რა თქმა უნდა მუსიკა პირველ რიგში ყველაზე ძლიერი ჩემში მაშინ იყო ეს ემოციები, რომელიც ამ ენერგიას კიდე სხვანაირი ხარჯვა უნდა, რომელიც ვერაფერში ვერ ხარჯავს და ეს ყოველთვის მაწუხებს აი ეს, რომელიც არ მაქვს დღემდე ბოლომდე დახარჯული. მაგრამ შესაძლებელია სამომავლო გეგმებში სწორედ მუსიკალური კარიერული განვითარებაც განვიხილოთ. თუმცა როგორ უნდა განვითარებულიყო, მე განმეორდები კიდევ ცხოვრებისეული ეტაპები, რომ როგორ უნდა განვითარებულიყო და ალბათ არ უნდა მომხდარიყო აი ეს გარდატეხები, რაც იყო 80-იანებში, მე 90-იანებში ეს სამოქალაქო ომი, აი ეს 90-იანების ეს ძიმე პერიოდი, სადაც არავის აღარ აინტერესებდა აღარც კინო, აღარც მუსიკა, არაფერი, რასაც ქვია და მომიწია, ამიტომ ემიგრაციაში წავსვლა და მე და ჩემი შვილი 94 წელს ესე წავედი. და ძალიან კარგი შედეგებით ჩამოხვედით სხვათა შორის ამის დაუბრუნდები აუცილებლად. გეხარ და აი რითი უნდა ირჩინო თავი, მუსიკით ნამდვილად ვერ და მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა პერიოდი ვღეროდი, რესტორანში მქონდა ესე ჩემი რაღაცა საღამო საათები, უკრავდი ქართულ და რუსულ რომანსებს და ეს ეტაპები არ ვიცოდი თქვენი ცხოვრება. ხო, იყო სანამ ვერსაჩესთან დავიწყებდი მუშაობა. ვერსაჩესთანაც მივალთ აუცილებლად, თუმცა ხელოვნებისგან მე ისევ მუსიკას დაუბრუნდები არ წასულ ხართ შორს, ფილმების ჩამონათვალით საკმაოდ დიდია, არაპროფესიონალი მსახიობისთვის. ჩამონათვალი გვაქვს მეხუთე მოქმედება, იგ ზვარაკი, მე მინდა აღვნიშნო მარტო ხელა მონადირე ხამე, მე არ ვიცოდი სხვათა შორის ამდენი ფილმის ჩამონათვალი თუ დამხდებოდა და ძალიან ბევრ მსახიობს არა აქვს, თქვა თეატრის მსახიობს, ამხელა კინო მსახიობობის ჩამონათვალის, მაგრამ ის პერიოდი კინო, როცა საქართველოში კინო არ ნამდვილად ეს არის მნიშვნელოვანი. რომელ ფილმზე მუშაობა მოგცათ კინომსახიობის ინსპირაცია და შესაძლებლობა კინოეკრანებზე ინტეგრირების? ეცით რა, კამერა მიყვარდა ძალიან ბავშვობიდან და ჩემი ესეთი ოცნება იყო ყოველთვის ეს კი, აი ვიცით როგორ ვიყავი, ამ მსახიობი უნდა გამხდარიყავი, ამ მუსიკას უნდა გავყოლოდი, მქონდა ეს, მაგრამ რატომღაც ეს უფრო მუსიკა ვარჩი, იმიტომ რომ უფრო მეტი ჩემში ტალანტს ალბათ მუსიკაში ვეძებდი. თან ეს იყო პირველი ფილმი იყო ესეთი სერიოზული, მანამდე მქონდა ეს რაღაც მოკლემეტრაჟიანი მხატვრული ესეთი ფილმები. თუმცა პატარა და დიდი როლი არ არსებობს. ხო, რა თქმა უნდა, ეს იყო ნოდარ მანაგაძემ, როცა შემომთავაზა ესეთი სერიოზული როლი მაესტრო, მაესტრო. კი ბატონო. სადაც ესეთი საკმაოდ ესეთი
შამბერტავი ესეთი როლი იყო ჩემთვის. სახასიათო ძალიან და ნუ აი ამის მერე ძალიან ნუ ეს იყო ძალიან დიდი ამ ფილმს ყოველთვის ძალიან ბევრი პრემიები აიღო. ვენეციის გრან-პრი საერთაშორისო მასშტაბით და მომიწია ამ დროს მაშინთან ახლა წარმოიდგინეთ მოგზაურობა ეს იყო მოსკოვში პრემიერები, პეტერბურგში პრემიერა, ეს ხო იცით ეს როგორი ის იყო, ეს ძალიან კარგი ეტაპია ცხოვრების გახსენდება ძალიან კარგი. ძალიან ლამაზი კი. და ნუ განვითარდა კიდეც უკვე ჩამონათვალიც გაიზარდა შემდეგ ცხადია. ბებიას ჯანსაღი ცხოვრების და ძალიან მიყვარს ქეთი დოლიძესთან ეს მარტო ხელა მონადირეში ძალიან პატარა ეპიზოდია, მაგრამ რატომ მიყვარს? ეს იყო სლავა ზაიცევი, ეს იყო რაღაც მოდის ფერვერკი თან და აი ამასთან ყველაფერთან ერთად ყველაფრის შეთავსება მოხდა ერთ ლოკაციაზე. ყველა თქვენი ინტერესის. მუსიკაც თავისთავად იქნებოდა ყოველ შემთხვევაში. თუ ეკრანებზე არ გამოჩნდა, ეთერს გარეთ და კინო გადაღებების დროს ცხადია იქნებოდა, ეს კარგად ვიცით. მე მინდა გავიხსენოთ, თქვენ გაიხსენეთ დედა, მამა, მუსიკალური ნიჭი, აქვე ბებიას გავიხსენებ, ბებიას ჯანსაღი ცხოვრების წესის დაცვის ნიჭი. გენეტიკურად გადმოგეცათ, ეს თავად შეიძლება ითქვას და სამაგალითო გახდა თანამედროვეობაში ბევრისთვის. როგორია დალი ჩიტალაძის ერთი დღე? ერთი დღე აუცილებლად იწყება ეს აი ვიღვიძებ თუ არა ვიწყებ წყლის მას და ვარჯიში. ნუ რა თქმა უნდა ამას ყოველ დღე არც აღარ ვაკეთებ, იმიტომ რომ ნუ აქვს რაღაცა ასექს უკვე პერიოდი, რომ ყოველ დღე არ შეიძლება. ასაკი რომელიც არასდროს გეტყობა, თქვენ აღნიშნავ? ხო, აუცილებლად ვარჯიში, რომ არ წავიდე სავარჯიშოდ სახში რაღაც გაწელვების იმას რა თქმა გავაკეთებ, მე რეიწყება აუცილებლად საუზმე, აუცილებლად ჯანსაღი, კი, აუცილებლად ხილი, ხაჭო, მე ყავა. ნუ აუცილებლად ჩემ რაციონში უნდა იყოს ბოსტნეული, ხილი და ცილა. ეს არის სუფთა ჰაერზე სეირნობა. აი ეს ნომერ პირველი. თა მით უმეტეს დღეს როცა თბილისში საერთოდ ჟანგბადის ნაკლებობას გამიცდით. კი, რამდენიმე დღეს გუში ვიყავ ესეთი ბედნიერი ქუჩაში რომ გამოვედი რაღაც მანქანები ვერ დავინახე და ეს იყო როგორი ბედნიერება. ზაფხული ბედნიერება. ძალიან მნიშვნელოვანია, ნამდვილად ძალიან ბევრი მანქანაა თბილისში და ამონაბოლქვი ასევე ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, რომელზეც არაერთხელ ვისაუბრია. და ჯანსაღ ცხოვრებას ეს პრობლემა აუცილებლად ჭირდება და ეწყობა. სუფთა ჰაერს და ტერიტორიებს თქვენ ეძებთ და წარმატებით პოულობთ, რაც მთავარია. მოდის ექსპერტი. ნუ აი ძალიან ბევრი მნიშვნელოვან პროფესიულ მიმართულებაზე ვისაუბრეთ თქვენ ცხოვრებაში. არ გამოგრჩება არც ერთი და ცხადია ამას კიდევ ერთი განსაკუთრებული დრო უნდა დაუთმოთ, რასაც მოასწრებს დღეს გადაცემაში განვიხილოთ. ეტაპი, რომელიც ბევრ ნარატივს მოითხოვს, მე ვიტყოდი ასე, მოდის ექსპერტის თქვენი ცხოვრებისეული ეტაპი, მსოფლიოში ცნობილი პროფესია, რომელიც დიდ შემოსავლებთანაა დაკავშირებული და საკმაოდ მოთხოვნადია განვითარებულ ქვეყნებში, ვიცით ეს ძალიან კარგად. საქართველოში როგორია აქტივობა პროფესიონალის რჩევების მიღების კუთხით? აი ეს ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ რატომღაც ქართველებს ჯერ ეს ჩვენთან ამ კუთხით ესეთი ცივილიზაცია არ შემოსულა, მაგრამ დარწმუნებული ვარ მე ერთ-ერთი პირველი ესეთი რო ვიტყვი ან ეს შუქურა ვარ. კი ბატონო, გეცახმებით. ამ დარგში მინდა რომ მიეჩვიოს ჩვენი ხალხი, რომ როცა მით უმეტეს საჯარო პიროვნება ხარ, აუცილებლად გჭირდება შენი personal stylist, რასაც ქვია, რომელიც მოგცემს რჩევებს, ესე კი არა, აი ესე, აი ესე კი არა, აი ასე, რომ უფრო შენი ზოგიერთი ძახისოს ჩაცმას რა მნიშვნელობა აქვს, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ შენ გიყურებს მასა, შენ გიყურებს ხალხი, შენ ხარ მაგალითი რაღაცის და ვიღაცის და აუცილებლად უნდა გეცვეს ისე, რომ გამოხატოს შენი ხასიათის შინაგანი, აი ზუსტად შენი შინაგანი ბუნება, შენი შინაგანი მდგომარეობა, ეს იყოს ყველაფერი გამოხატული გარეგნულათაც, იმიტომ რომ ადამიანი ხო არ შეიძლება 5 წუთში დაწუთში შენი შინაგანი მდგომარეობა გაიგოს, უნდა გიცნობდეს, ხო შენმა ახლობელმა ხო იცის როგორი ხარ, ანაირი ხარ, მაგრამ შენ როცა საკუთარი თავის პრეზენტაცია ნებისმიერ თუნდაც საქმე შეხვედრაზე ეს აი express yourself, რასაც ქვია, აი ეს არის რაღაცით ზოგი სიმღერით, ზოგი იმით ჩაცმასაც ყველგან აქვს არსებითი მნიშვნელობა. აი მე მაგალითად მქონია ესეთ შემთხვევები, თქვენც გითხავთ იგივეს, რამდენად მნიშვნელოვანია თქვათ კომფორტულად იგრძნო თავის სამოში, როდესაც მიდიხარ გარკვეულწილად სერიოზულ მოლაპარაკებაზე, თქვათ რაღაცა მნიშვნელოვანი. ეს პირველი, ეს არის კომფორტის პირველი კომფორტი და ელეგანტურობა, ეს არის და ყველაფერი ჩაცმის სტილი უნდა იყოს კომფორტული, არ უნდა რაღაც არ გიჭერდეს, ან რაღაც არ უნდა აი არ ვიცი. პლუს ამას თავდაჯერებული უნდა იყოს.
თან თავდაჯერებული, იმიტომ რომ საერთოდ შორის ტანსაცმელი ძალიან დიდ ეს არის წარმატების 50%. როგორ გაცია, როგორ შედიხარ, როგორ შენ თავს როგორ მიაწოდებ საზოგადოებას და გინდაც მოლაპარაკებაზე და გინდაც აი ეკრანზე ზიხარ და ნუ როგორ აწოდებ შენ თავს. აბსოლუტურად გეთანხმებით. ძირითადად რა კითხვები იბადება, მაგალითად თქვენს ბლოგზე ვიცით რომ ძალიან საინტერესო ბლოგი გაქვთ და არაერთი მიმდევარი ყავთ. რა თემების განხილვა გიწევთ ხშირად? აი ხშირად მე მიწევს განხილვა ისა როგორ ჩავიცვათ, რანაირად შევარციოთ ჩვენი გარდერობი, როგორ მივაქციოთ ჩვენი სხეულის ისეთ ნაწილი, ესე იგი მე სულ ვიძახი რომ ისე უნდა ჩავიცვათ, რომ ყველა ადამიანს გვაქვს ჩვენ სხეულში რაღაცა ისეთი ლამაზიც და უშნოც, სრულყოფილი არ არსებობს ადამიანი და გაუსვი ხაზი ყოველთვის იმ ლამაზ ადგილს რა ის გექნება სულაც მხელი. ჩვენ საკუთარი თავი უნდა შევისწავლოთ. ხო, აუცილებლად და უნდა მოერგო ტანსაცმელი ისე, აი ამის რჩევებს ვაძლევ, როგორ შეიძლება რომ უკეთესად გამოხდეს, სად რა ვიყიდოთ, როგორ ვიყიდოთ იაფად და მომგებიანად და ჩვენ ძალიან მწირი შემოთავაზება გვაქვს საერთოდ თბილისში. არა ვართ ესეთი განმებივრებული, რომ ბევრი ძალიან კარგი, ხოთაშორის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს კიდე, რომ აი ესეც კიდე შემიძლია ხოლმე შევითავსო, რომ როცა ადამიანი ყიდულობ მაღაზიაში რაღაცა კოლექციებს და ჩამოგაკ. ამის სპეციალურად არსებობს ადამიანი, რომელიც სწორად შეარჩევს იმ კოლექციას, შეიძენს და ეს უკვე ბიზნესის კუთხით. ბიზნესის და რეალიზებაც უკვე წარმატებით ჩემთვის იგივე ბიზნესია. აბსოლუტურად გეთანხმებით ამ საკითხში. იმიტომ რომ მქონდა ერთი კიდე ის რაღაც წითელი ხალიჩა წავიყვანე წელს პირველად და ძალიან ბევრი რა თქმა უნდა განსხვავებული აზრი იქნებოდა და მე ხაზი გაუსვი რას რატო ეკითხებოდით ეს როგორი რა წესია რომ რა გაცვია. ეს იმიტომ ვეკითხები რომ ყველა მინდა რომ იცოდეთ ჩემო მომხმარებლებო მაყურებლებო თაყვანისმცემლებო ეს უნდა იცოდეთ რომ ამითი შენ ბიზნეს ჩვენ ქართულ დიზაინერებს ვაძლევ სტიმულს, რომ ამ დროს ჩააცვან ჩვენს ვარსკვლავებს თავიანთი კაბები იქნება, კოსტიუმები იქნება, რაც იქნება და ამით ეს შენი რეკლამაა და ეს არის უფასო რეკლამა. სამ სოფლიო მასშტაბით რეკლამა. ისედაც ჩვენ უკვე ძალიან კარგი რეკლამა გვაქვს ჩვენ Mercedes-Benz Fashion Week-ა. ძალიან დიდი დიზაინერებს ვაფასებთ დადებითად. დიდი ტრამპლინი მისცა ჩვენ დიზაინერებს და ნუ თანდემ და გვასალიას კიდევ ერთხელ მადლობა. კიდევ ერთხელ გქონდა დღეს დევნას ინტერვიუ განვიხილეთ ქალების ნარატივით, ძალიან საინტერესო ინტერვიუ გამოვიდა რადიო თავისუფლებაზე. ყველაზე დასამახსოვრებელი მომენტი Versace-ს სახლში ეს რომ არ გკითხოთ არ შემიძლია, ასე ვერ გაგათავისუფლებთ სტუდიიდან და ცოდნა რომლის რეალიზებასაც საქართველოში სახდენთ. აი ეს ეტაპი გავიხსენოთ, როდესაც Versace-ში მუშაობდით და სოფლიო ვარსკვლავებთან გქონდათ შეხება ჩამონათვალებელი და ყველა მის ისე Sharon Stone, Jennifer Lopez-ი კი ბატონო, ბევრია ასეთი. თუმცა თქვენთვის აი ეს თავარი ცოდნა რაც საქართველოშიც ჩამოიტანეთ და გადგებათ აქ რეალიზებისთვის. აი ზუსტად იცით მე მივხვდი რომ Versace-სთან დავიწყე მუშაობა რომ თურმე რამდენად ეს ნიჭიც როგორ მქონია. აი იქ განვავითარე ეს. თვითონ მატერიებთან შეხება როგორ უნდა შეახამო აი მაგალითად ქაშმირი რას უფრო მოუხდება აბრეშუმს თუ შალს. აი ეს ყველაფერის შეგრძნებები თან კიდე როგორ გვაწოდებდა თვითონ ჯანი თავის კოლექციას და როგორი მე შენ უნდა აგეთ ჯანი ხო თბილად გახსენდებათ მივხვდით ამით კი უსაყვარლესი პიროვნება იყო და უნიჭიერესი აი არ ვიცი და ნუ ნამდვილად ბედნიერი ვარ რომ მასთან მქონდა აი ეს აი მე ჩემი მაღაზია კი ბატონო ხედავ და მაყურებელიც ხედავს არაჩვეულებრივ განწყობაზე გვაყენებთ თქვენი ამ მნიშვნელოვანი რჩევებით მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ მაყურებელი და ცნობიერება ზოგადად ჩვენთან ვარსკვლავებთან ურთიერთობამ ძალიან ბევრი რაღაც სტერეოტიპები დამიმსხვრია აი ზოგიერთი მitbetეს ძალიან აი აბსოლუტურად ჩვენ რო გვეგონა რომ აი რაღაც ესეთები იყვნენ აი აბსოლუტურად სხვანაირი კუთხით შევხედე მათთან ურთიერთობა როგორი იყო აი პრინცი როგორი იყო საერთოდ პრინცი რო შემოვიდა პირველად თავის ეს მოცეკვავეთა ჯგუფთან ერთად და როგორი სხვანაირი აბსოლუტურად სხვა იყო როგორც მღერის ეს საერთო ცხოვრებაში სხვანაირია აბსოლუტურად აი ურთიერთობაში წყმარე რაღაცა სიმშვიდე და საერთოდ ყველა დიდ ადამიანებს ძალიან დიდი სიმშვიდე აქვს. და აურას და ენერგეტიკას არსებითი მნიშვნელობა. ძალიან დიდი. ყველა ინტერესდება თქვენი სამომავლო გეგმებით ხავდია, რომელიც მიზანია და შემდეგ უნდა განვიხილოთ კვლავ ეს. აუცილებლად ძალიან მინდა რომ საერთოდ იყოს ჩვენ ტელესივრცეში ბოდაზე გადაცემა, იმიტომ რომ ვაშა ეს კარგი მესიჯია ბევრი ტელევიზიისთვის. ძალიან დიდი სურვილი, იმიტომ რომ არის უკვე
უკვე დრო დადგა დრო, იმიტომ რომ მოდა ჩვენს ქვეყანაში ისედაც ვიცოდი რომ ესე განვითარდებოდა, იმიტომ რომ ყოველთვის ჯეროდა ჩვენი დიზაინერების დღიდან მათი რომ მათ პირველ ნაბიჯებსაც რომ ვაკვირდებოდი და უყურებდი და ამითი განამარტო ის არის რომ ბიზნესი უნდა გამითარდეს მოდის გადაცემას, იმიტომ უნდა არსებობდეს უფრო მეტად გამითარდეს ეს ბიზნესი და უფრო მეტი რჩევები მიიღონ ჩვენმა მოსახლეობამ, გინდათ ჩემგან, მე მყავს ძალიან კარგი ბლოგერები, ჩვენს შოპინგით დალიზე და აი ძალიან დიდი იმედი მაქვს, შეხმატკილებულად მუშაობ. კი, ერთ-ერთი მყავს გიგა უჩუვატოვი, რომელიც ძალიან დიდი იმედებს ვამყარებ მასზე და ასე რომ აი ესე საერთო ძალებით მოგვაქციეთ ყურადღება. ჩვენ ძალიან გაგვახარეთ დღეს ნამდვილად მობრძანებით, არაერთხელ გვექნება ჩვენ საუბრის საშუალება, იმედი მაქვს თუ კომფორტულად იგრძენით თავი ჩემთან ერთად საუბარში. დიდი მადლობა, სწორედ ნიჭიერ ადამიანებთან. ძალიან უღრმესი მადლობა, ნამდვილად დიდი мотиваცია, ძალიან ბევრი საინტერესო მესიჯი მივიღეთ ამ მნიშვნელოვანი დიალოგისგან. შესაბამისად ველოდებით მორიგს და ძალიან კარგი იდეის შემდეგ განვითარებასაც მოვიკითხავ აუცილებლად მოდაზე გადაცემასთან დაკავშირებით. დალი ჩიტალაძე, მოდის ექსპერტი და სხვადასხვა რეგალიის მფლობელი. თუმცა დღეს სწორედ ასე აღნიშნავთ მსახიობი, მუსიკოსი, არაერთ მნიშვნელოვან მიმართულებაზე ვისაუბრეთ და კიდევ გვექნება ამის საშუალება. ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხებით.